Ეს ყურადღებას გაზიანი სასმელების ბაზრის ლიდერს Coca-Cola-ს დაუთმობთ. 2022 წელი Coca-Cola-სთვის განსაკუთრებით წარმატებული აღმოჩნდა. ამერიკულმა გიგანტმა 53 მილიარდი დოლარის შემოსავლის მიღება შეძლო, რაც წინა წელთან შედარებით 10%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Წმინდა მოგებამ 2022 წელს 10 მილიარდ 130 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც რა თქმა უნდა აჭარბებს ანალიტიკოსებისა და ექსპერტების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელს. Რუსეთის ბაზრიდან გასვლის მიუხედავად, Coca-Cola მაინც ძლიერად აგრძელებს აღმასვლას და დამაკმაყოფილებელი ფინანსური შედეგების დაფიქსირებას. Მაგალითად, მეოთხე კვარტალში კომპანიამ 2 მილიარდი დოლარის მოგების დაფიქსირება შეძლო, რაც აგრეთვე აღემატება ანალიტიკოსების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელს. Coca-Cola-ს დამაკმაყოფილებელი შედეგები მსოფლიოს მასშტაბით გაზიან სასმელებზე მოთხოვნის ზრდით არის განპირობებული. Განსაკუთრებით მაღალი მოთხოვნა კი ზეროზე ფიქსირდება, რომლის გაყიდვები წლიურჭილში თითქმის 10%-ით არის გაზრდილი. ამჟამად Coca-Cola მსოფლიოს უმსხვილესი კომპანიების რეიტინგში 31 ადგილს იკავებს და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 256 მილიარდ დოლარში ადგას. Alkoholo სასმელების global rating-ში, რა თქმა უნდა, Coca-Cola პირველ ადგილზეა და ის მის მთავარ კონკურენტს Pepsi-ს 20 მილიარდი დოლარით უსწრებს. სხვათაშორის რამდენიმე დღის წინ Coca-Cola-მ ახალი საკმაოდ ორიგინალური ვიდეოც გადაიღო, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოგეწონებათ.